აზიური ფარუსანა ამ დრომდე სათათბურე მეურნეობაში არ დაფიქსირებულა. ამის შესახებ ხონის მუნიციპალიტეტის საინფორმაციო სამსახურის სპეციალისტმა ტელეკომპანია რიონის ეთერში განაცხადა. ბადრი ბახტაძე აღნიშნავს, რომ მიუხედავად ამისა ფერმერებმა, რომლებსაც სათათბურე მეურნეობები გააჩნიათ, პრევენციის მიზნით უსაფრთხოების ზომები აუცილებლად უნდა დაიცვან. სპეციალისტები მათ სათათბურე დამჭერი ბადეების გამოყენებას ურჩევენ. ბადრი ბახტაძე ყურადღებას შეწამლითი ღონისძიებების დროულ ჩატარებაზე ამახვილებს. Ამ პერიოდისათვის სასათბურე მეურნეობაში ჩვენ არ შეგვინიშნავთ, თუმცა ეს არ იძლევა იმის გარანტიას, რომ მომავალი წლისათვის არ იქნება. ამიტომ თადარიგი აქედან უნდა დაიჭიროთ, ისაც ვინც დახურულ გრუნტში ეწევა ფოსტერული კულტურების წარმოებას, აუცილებელი არის, რომ დამცავი ბადეები მას ჰქონდეს და შესაბამისად შეწამილი სამუშაოები მაშინ, როდესაც ეფექტურია. ტელეკომპანია რიონის ეთერში დისკუსია მედია კამპანიის ერთად ვებრძოლოთ აზიურ ფაროსანას ფარგლებში გაიმართა, რომელსაც ჟურნალისტიკის რესურს ცენტრი პარტნიორ მედია საშუალებებთან ერთად ახორციელებს. დისკუსია მომზადდა ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს, ფერეროსა და საქართველოს თხილი სექტორის განვითარების პროექტის მხარდაჭერით. წინამდებარე გადაცემა არ წარმოადგენს ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობისა და USAID-ის შეხედულებებს.